Online სწავლების ფონზე უფრო და უფრო აქტუალურია მოზარდების კომპიუტერთან და ტელეფონთან მიჯაჭვულობის პრობლემა, რა შეიძლება გამოიწვიოს ინტერნეტზე დამოკიდებულებამ და სად არის გამოსავალი. ფსიქოლოგის განმარტებით ბავშვებს ხშირად აწუხებთ უძილობა და ახასიათებთ აგრესია, რაც განგაშის პირველ სიგნალად ითვლება. მირანდა კალატოზის თქმით, პრობლემის აღმოფხვრის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა მშობლის მიერ ბავშვის ქცევის მართვა. თუნდაც მოზარდი, თუნდაც ბავშვი მართლაც 24 საათს ატარებს ინტერნეტში, ეს იწვევს მერე რა თქმა უნდა უკვე უძილობასაც, ხო? იმიტომ რომ ზოგი მთელი ღამე შეიძლება იყოს და ათენებდეს. Ну, აქ რა თქმა უნდა, ეხა პრობლემების ჩამონათვალი შეიძლება ვერ წაუვიდეთ, სანამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამან. ამიტომ თუ კი ასეთ სიტუაციაში ხარ, რომელიმე მოზარდი იმყოფება, მოდი დავიწყოთ ნელ-ნელა ეტაპობრივად შემცირება დროის. აქ როდესაც ეხა რო ავდგეთ და ყველაფერი გავთიშოთ, ჩამოვართვათ, ეს უფრო მეტ აგრესიას გამოიწვევს. ჯერ უნდა გავესაუბროთ, ავუხსნათ ამის შესახებ ყველაფერი და ნელ-ნელა ეტაპობრივად შეუმციროთ დრო და ეს დროც ჩაუნაცვლოთ სხვა რამით, ხო? აი მაგალითად ერთობლივად ვითამაშოთ, ერთობლივად დავგეგონთ რაიმე აქტივობები და ასე შემდეგ. თუ გვაქვს იმის საშუალება, რომ სადმე გავიდეთ თუნდაც გასასეირნებლად, ოღონდ ესეც უნდა მოხდეს მშობელთან ერთად და ერთობლივად. თვითონ არის ის.